hot takes ვიტყვი რომ Bruno Fernandes-ი ამ ზაფხულს გასაშვები იყო გუნდიდან. Manchester-ს Ferguson რაც წავიდა, მაგის მერე ნორმალური ტრანსფერი არ გაუკეთებია. 2013-ში Manchester-ი იყო მინიმუმ პრემიერ ლიგას მოიგებდა. მაგი დავიწყოთ. ერთადერთი შენეხა ამ 18-ში მოგიწევს Manchester-ის კი არა, Liverpool-ის და City-ის აპოლოგია. ყველა დებულებაზე გაიგო თქვენი აზრები, ასეთი გადაცემა არ ყოფილა. G2G უნდა შემოვიდეს აქ ხლა, რომ ესეთი გადაცემა მე არ მახსენდება. გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით FAB 44-ში, რაც იმას ნიშნავს, რომ მოდი ვიკამათოთ დაბრუნდა ახალი სეზონით, ახალი ხაზით. ამჯერად ჩვენ მოვიწვევთ ხოლმე სხვადასხვა გუნდების გულშემატკივრებს და მათ ვაკამათებთ ერთმანეთთან. შესაბამისად, თქვენ ნებისმიერ თქვენგან შეუძლია რომ გახდეს ამ გადაცემის სტუმარი. თუ დაგვიწერთ კომენტარებში, რატომ გინდათ აქ ყოფნა და რომელი გუნდის ღირსებას დაიცავთ და უფლებებს და ასე შემდეგ. ვაკა სამსონიძე, ლონდონის Chelsea-ის გულშემატკივარი, ბექა ესართია, Manchester United-ის გულშემატკივარი და რატომ ავარჩიეთ ეს ორი ადამიანი? იმიტომ რომ უიკენდზე იქნება Chelsea-სა და Manchester United-ის დაპირისპირება, ხო და შევახურებთ უფრო კარგად დღევანდელი დებატებით. გადაცემის წესები მარტივია. წავიკითხოთ დებულებებს და თქვენ სურვილისამებრ გადაწევთ აქეთ ან იქით. ბოდო არის ყველაზე რადიკალური ფორმა, აქეთ 100% ვეთანხმები ან არ ვეთანხმები. ხო, ანუ ერთ ხარეს თუ იქნებით, მაგალითად შენ ვეთანხმები შენ 100% არ იკამათებთ, უბრალოდ იტყვით რატომ ხართ ერთ ხარეს. ასე თქვით. ყველაფერი გონი გასაგები. შოთს რო დალებთ წაგებული არგუმენტის მერე ეგეც გეცოდინებათ და სუბიექტური რო არ და არ მაქვს პრეტენზია ობიექტურობაზე. კი, მაგას შევოდებით. მაგას შევოდებით. პირველი რაუნდი, პირველი დებულება. Bruno Fernandes-ი post Ferguson-ის ერაში Manchester-ისთვის საუკეთესო ტრანსფერი. სად რო იქნებით მითხარით? 3 2 1. შენ ეთანხმები, შენ არ ეთანხმები. მოდი დაიწყე შენ. ჩემი აზრით, ანუ Ferguson-ის წასვლის მერე საუკეთესო ტრანსფერი და დაგვანახა რომ ეს ადამიანი ნამდვილად ამ გუნდისთვის იდეალური ტრანსფერი იყო თავის შედეგებით, იყო Cristiano Ronaldo. დაბრუნება, შესანიშნავი დაბრუნება, დუბლი Newcastle-თან, ახალი სიცოცხლე შემოიტანა გუნდში და ჩემპიონთა ლიგაზე პირადად გვათრია, გაგვიყვანა ჯგუფიდან, Atalanta-სთან ის გოლი, კამბექები Villarreal-თან, Atalanta-სთან, Old Trafford-ზე. Bruno Fernandes-ი ჩემთვის არ არის სასახად საუკეთესო ტრანსფერი, მით უმეტეს იქიდან გამომდინარე თუ როგორ გაგრძელდა მისი კარიერა Manchester-ში და ჩემი აზრით ყველაზე ცუდი კაპიტანი არის, რაც შეიძლება ეხა Manchester-ს ყავდეს. თუ განსაკუთრებით ბოლო თამაშს გავითვალისწინებთ იქიდან გამომდინარე, რომ ფეხბურთელებს გადაუარა, ლენიოროს, ლუქშოზე თქვა, რომ არა აგრესიულად ამოვიდა, როცა ზუსტად იგივე მომენტში თვითონ მიყვება Phil Foden-ს, როგორც ჩვეულებრივი მაყურებელი და ასე ძალიან მშვიდად უყურებს თუ როგორ გაუტანს მეორე საწოდების ცდილობიდან. მის ხასიათი მოედანზე ქცევა, აი საჯებთან კამათი, ჭიჭყინი, ანუ ჩემი აზრით ის პირველი სეზონის მერე რაც სულშერთან იყო. იმის მერე მისი შკალა მოდის დაბლა და hot takes ვიტყვი რომ Bruno Fernandes-ი ამ ზაფხულს გასაშვები იყო გუნდიდან. მით უმეტეს იმ თანხად, რასაც საუდის გუნდები თავაზობდნენ. ბევრი დაეთანხმება hot takes-ში ვაჭრე. საუდის გუნდები თავაზობდნენ. მე აუცილებლად გავუშვებდი რა. იმიტომ რომ ჩემი აზრით საუდიში გავუშვებდი, იმიტომ რომ აი რო დაფიქრდეს სად უნდა გადავიდეს Bruno Fernandes-ი. 30-ისავი რა საუდი. მე აი რომელ ტოპ გუნდში უნდა გადავიდეს? ფეგრეიცის ფეხბურთელა პარა. რომელ ტოპ გუნდში უნდა გადავიდეს Bruno Fernandes-ი? აი სადაც ციგითადი შემოვიდა. აი ჩემ წუთზე ვიტყვი მაგას. კარგი, ბეკას მოусმინეთ, ეხა ვაკას დრო არის. ჩემე რას ახო ბოდიში კიდე იმას დავამატებ რა. აი ზუსტად ეგეთი რაღაცისთვის რაც Bruno Fernandes-მა ეხა გააკეთა. ეგეთი იყო Nottingham-თან თუ ვიღაცასთან წააგო Manchester-მა და ემი უტივის მიცა ინტერვიუ Roy Keane-მა სადაც გადაუარა მთელ გუნდს. და მეორე დღეს Ferguson-მა გააგდო გუნდიდან. ანუ კაპიტანი არ არის პირიქით იმისთვის არ რომ დაასაპორტოს გუნდი და არა რომ კონკრეტულ ადამიანებზე ისაუბროს რომ აი ამან ეს გააკეთა ეს გააკეთა. შენ გიქით. მე რას ვფიქრობ ახლა, რომ Manchester-ს Ferguson-ი რაც წავიდა, მაგის მერე ნორმალური ტრანსფერი არ გაუკეთებია და ერთი შედარებით ნორმალური ტრანსფერი, რომელმაც გაამართლა და გაამართლა რას ვიძახი, იცი? რომ მოვიდა გუნდში
და შემოვიტანა იმედი, რომ აი ტიპი არის, რომელიც აი შეიძლება 20 გოლი შეაგდოს, შეიძლება ასისტები გააკეთოს, თამაშები მოიგოს, მაგის იმედით რომ გადიხარ მოედანზე რა. რომალდო არ იყო ეგ ადამიანი, რომ დაბრუნდა მანჩესტერში. რომალდო იყო ადამიანი, რომელმაც ის განაპირობა, რომ მანჩესტერი ეგეთი ასაგდები გუნდი აღარ ყოფილიყო, იმიტომ რომ აი ლიგაზე ის ვილიარეალთან ატალანტასთან ასქნა მაგიტო. მაგრამ ბრუნო ფერნანდეში იყო ტიპი, რომელიც მოედანზე რომ მანჩესტერი გადიოდა, იცი რომ შანსი რამე ქონდა ხოლმე, იმიტომ რომ სხვა ეგეთ ფეხბურთელი მანჩესტერს არც მოუყვანია და მაგ დროს არც ყოლია. ოღონდ ეგეთ ფეხბურთელი მოიყვანეს, მაგრამ ვერავინ ვერ თამაშობდა. აი ხა მაგალითად რა, სამი ტრანსფერი გააკეთეს. კუნია, შეშკო, ბიუმო, სამივე ძალიან მაგარი ფეხბურთელი, მაგრამ არ ვიცი, აი მე მგონია რომ აი კარიმ ადეიემი რომ სადმე ბაიერნში რომ გადავიდეს, მაგრამ ითამაშებს, მანჩესტერში რომ გადავიდეს, ვერ ითამაშებს. აი რაღაც ეგეთი რამე მგონია მანჩესტერის ტრანსფერები, მაგიტომ მანჩესტერის ტრანსფერების კარგზე და ცუდზე ლაპარაკისას მაინც მანჩესტერზე ახლა ლაპარაკი და არა ფეხბურთელზე. და ამიტომ ბრუნო ფერნანდეში იმით გამოირჩა მაინც, რომ შედეგები ჰქონდა ძალიან მაგარი, გუნდი იმენა მხრებზე ედო და უბრალოდ ერთ-ერთ რამეში რაც გეთახმები ის იყო, რომ როგორც კაპიტანი ბრუნო ფერნანდეში არის, არ ვიცი, აი მანჩესტერ იუნაიტედს კი არა, ზოგადად პრემიერ ლიგური გუნდისთვის შეუსაბამო არის სრულიად. დღეს უყურებდი პრემიერ ლიგის გუნდების კაპიტნებს რა კაპიტნები ყავთ გუნდებს ზოგადად. და არ მომეწონა რამდენიმე გუნდის კაპიტანი, მათ შორის ჩელსის, იმიტომ რომ ტიპი არ თამაშობს უბრალოდ და მოედანზე არის ხოლმე კაპიტანი ენცო და ეს თუ შემოდის ხანდახან, როცა პერსონალი რო ფხილდება ტიპს, კერჩ კაპიტანი არ არის რა. და ბრუნო ერთ-ერთი რაც საკეთებს საკაპიტნეს ის არის, რომ ყველა თამაშს თამაშობს უბრალოდ. საერთოდ წუთის შეიძლება. ყველა თამაში ითამაშოს, მაგრამ ბრუნოზე იმდენად დამოკიდებული გახდა და ექტივი თუ ვერ თამაშობს და ძირითად შემთხვევაში ვერ თამაშობს. წინა სეზონში 3 წითელი აიკიდა ზედიზე. ანუ იქ ტოტენჰემთან გააგდეს. მაგრამ ევროპა ლიგაზე გააგდეს. ეგ შარშან. ბიჭო, გავიგე ხო, რა მნიშვნელობა აქვს? ანუ პირველი თამაში ორლესთან მქონდა ძალიან კარგი. ისიც იმიტომ, რომ გარშემო ყავდა საუკეთესო ფორმაში. მაშინ ყავდა მეისონ გრინვუდი, რომელიც ორჩა არანაკლებად აი ფერგი რაც წავიდა, რითიც ამაყობს ხოლმე მანჩესტერ იუნაიტედი რა, აი ჟოზეს ამაყო მეორე ადგილს ეს სეზონი რო იყო ის და აი მეორე ადგილზე გასვლები და რაღაცები რო გაქვთ ხოლმე. მე ვინ გაიყვანა მეორეზე, ანუ ვინ თამაშობდა მაგუნჩი, თავარი კაცი ვინ იყო? მაგუნჩი ვერ იტყვი რომ ბრუნო ფერნანდეში იყო ცალსახად თავარი კაცი. რა, მე მგონი იტყვია რა. მაშინ გაგიკვირდება და რაშფორდის კარგმომაში იყო. რაშფორდის გამონაცემები იყო. ხო, მეისონ გრინვუდი ძალიან სტაბილური იყო და ფიქრობ რომ ბოლო წლების ერთ-ერთი საუკეთესო ინგლისური ტალანტია, რომელსაც რაც დაემართა ვიცით და სამწუხაროდ დამთავრდა, თორე დღეს რო გუნდში იყოს, აი ბრუნო ფერნანდეში არავის არ ემახსოვრება, დაწუნებულია იმდენად ნიჭიერი და ძალიან საეჭვოა ჩემი აზრით. იმდენად ნიჭიერი, ანუ ძალიან დიდი იმპექტი ექნებოდა ამ გუნდზე, მით უმეტეს რეალიზაცია და სასწაული ფინიშერია ეგ და მე მგონია რომ ამორიმის პრობლემა ისაა, რომ ბრუნო ფერნანდეში სადაც თამაშობს ახლა მან არ უნდა თამაშობდეს. ჩემი აზრით თან ძალიან დიდი პრობლემაა. ამორიმის პრობლემა აქვს, რომ რაღაც მოიგონა, რომ თითქოს თავდაჯერებულია იმაში, რომ ამას გავყვევი და მატარებელებით მიყვება ნული ვარიაციით. ჩელსის მოუხდებოდა ძალიან ამორიმიო რა. და სიგიჟი არის პროსტა. კარგი ვინგბექები ყავსა და კაისედო ენცოს ათამაშებდა ცენტრშიო და აი მაგრამ იმუშავებდა. ჩემი აზრით სიჯიუტე უყავს იმას, იქიდან გამომდინარე, რომ შეუძლია ამ სხვანაირად თამაში. უკვე სხვა თემაზე გადახვედით, თქვენ ეს კარა რუბინ ამორიმზე დაიწყეთ ლაპარაკი, არა და თემა იყო ბრუნო ფერნანდეში და არის თუ არა ის საუკეთესო ტრანსფერი. დაძაბული დისკუსია იყო. რონალდო არის შენთვის მე საუკეთესო ტრანსფერი ფერგის მერე? დაბრუნება, დიახ. ხო და აი ყველაფერზე მეტყობს. აი ბოლო წინადადებამდეც ალბათ მაგაზრზე ვიყავ. მე საერთოდ როცა ამ დებულებას ვკითხულობდი, შეიძლება ცოტა მიკერძოებული ვიყავ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან სალსახაა, რომ ბრუნო ფერნანდეში მანჩესტერ იუნაიტედის საუკეთესო ტრანსფერია, მაგრამ რა თქმა უნდა, აქ ჩემ აზრს ვიწყებ ხოლმე და უშუალოდ არგუმენტებს ვუსმენ. იცი ადამაკლა შენგან ბოლოს ანუ არ თქვი რა თუ ბრუნო არ არის, ვინ იყო? კი, თქვი რონალდო, მაგრამ თქვი რომ რამდენიმე თამაშში კამბექები აკეთა და გაიტანა გოლები და ვაკამ თქვა რომ ყველაზე სტაბილური ფეხბურთელია, გასულ სეზონში კი სამჯერ მიიღო წითელი ბარათი, მაგრამ შარშანაც კი ისეთი ადეკვატური სტატისტიკა ჰქონდა, რაც მანჩესტერ იუნაიტედში იშვიათობაა ბოლო დეკადაში. მაგალითის მიმცემი მაინც არის დანარჩენი გუნდებისთვის. იქ ყველაზე ცუდი მაგალითის მიმცემი გონია. მე მგონია რომ ყველამ რო ისე მუშაობს როგორც ბრუნო მუშაობს. ცუდი კაპიტანია, შეიძლება კაპიტანი უნდა იყოს სამაგალითო. და შესაბამისად თუ კაპიტანი შესაბამისად არ გამოდის მაგალითად კაპიტანაზე არგუმენტი მოიგე, იმიტომ რომ ხო ბოლოს ორი შეთანხმდით რომ ცუდი კაპიტანია და უკეთესი კაპიტანი შეიძლება მოიპოვებოდეს, მაგრამ აქ უშუალოდ ტრანსფერს ვაფასებდით და ამასაც შენხსნი დალევის ამ ტიპი იმდენად კარგი ფეხბურთელი არის გამორჩეული გუნდში, რომ ცუდი კაპიტანია, მაინც კაპიტანია. ხო რა, ეგა, იმდენად აღიმატება სხვებს. სხვა ვერ იქნებოდა უბრალოდ კაპიტანი.
ცუდ სეზონშიც კი რაღაცა სტატისტიკაზე გადის ხოლმე რა. ჰაილაითებს აგროვებს. შაშანაც კი არსენალს შეუგებთ არინიდან. და აი აშკარად ყველაზე მეტად უტყდება ხოლმე მოედანზე რაც ხდება რა. ხო, აი რასაც ითხოვენ ხოლმე როი კინი და სხვა ლეგენდები ფეხბურთელებისგან, ამას აქვს შეიძლება ცუდად ავლენს. სახეზე ეგრე გამოიყურება ხოლმე ყოველ შემთხვევაში. 1-0 იგებს ვაკა და შემდეგი დებულების დრო მოვიდა. ჩელსი 21 საუკუნეში ყველაზე ძლიერი ინგლისური გუნდი. საუკეთესო ინგლისური გუნდი. 3-2-1. 100%-ით? ვაუ, ამჯერ ჩენ იწყებ, იმიტომ რომ რიგრიგობით არის. კაი, ეს დავტოვოთ 100%-ზე. ჩელსი არის 21 საუკუნის საუკეთესო გუნდი. პრინციპში ჩელსის რასაც შეუძლია რომ ინგლისური საუკეთესო ინგლისური რა თქმა უნდა. არა, მაგაზე პროცენტები არ არსებობს. ერთადერთი პერიოდი სადაც შეუძლია ჩელსი თქვას რომ ყველაზე ძლიერი ინგლისური გუნდი არის 21 საუკუნე და თუ 21 საუკუნეზე ვლაპარაკობთ, მაგაზე უეჭველი 100% მაქვს, იმიტომ რომ დაწყებულია 2000 წლიდან და განსაკუთრებით მაქედან 3 წლის მერე ჩელსი არის ყველაზე სტაბილურად ძლიერი გუნდი და სტაბილურად ისეთი გუნდი, რომელიც უეჭველი იცი რომ რაღაცებს იბრძოლებს და მოიგებს და იგებს კიდეც. თან არის ფეხბურთს აფასებენ ხოლმე ზოგადად დეკადებით რა. და უკვე მესამე დეკადა მიდის, 2.5 გავიდა. 3 დეკადაში ჩელსი მოიგო ძალიან ბევრი რამე. 3 დეკადაში ითამაშა ჩემპიონთა ლიგის ფინალი. მე ხა ისეთ რაღაცებს ვიძახი, რაც სხვა ინგლისურ გუნდებს არ გაუკეთებიათ, თორე შეიძლება ძალიან შთამბეჭდავი არ იყოს ეს და ამას ეს მოეთხოვებოდეს გრანტს და მოეთხოვება კიდეც. არა სხვა ინგლისურ გუნდებს ეს არ უქმნიათ. არც ლივერპულს, არც სიტის. ერთადერთი შენეხა ამ არვე თქმებში მოგიწევს მანჩესტერის კი არა, ლივერპულის და სიტის აპოლოგია იმენა. თორე Manchester United ამაში არ შედის. ეს განობრო ბოდვაზე არ გადავწიე ხა. გაძლევ, შეგიძლია. ბოდვაზე მე გადავწე შეიძლება შენის საუბარზე. ეს მომწონს უკვე. უხდება. კი, ბოდვად გადააკეთე? კი. რა თქმა უნდა ბოდვა. მაგრამ ჯერ ხო, მე არა, მე მოვისმენ სიტის არგუმენტებს და ლივერპულის არგუმენტებს, იმიტომ რომ მანჩესტერის არგუმენტები არ ვიცი სად არსებობს, იმიტომ რომ 2013 წელს თავდება გუნდი, ლივერპული ტოვებს დაახლოებით მაგ პერიოდს 8-დან 15-მდე და სიტი იწყება 10-დან. და ჩელსი 3-დან 25-მდე სულ რაღაცა წარმოადგენს, თან წარმოადგენს ძლიერად. ჩელსის არ აქვს ხოლმე რა იცი? ხანდახან ეგ ემაშვება ხოლმე ატყუებს ხოლმე ხალხს, რომ ჩელსის არ აქვს ხოლმე რაღაცა 5-6 წლიანი დომინანტური პერიოდები რა, როცა არის აი ძალიან ძლიერი გუნდი, მაგრამ ჩელსი მაგ 5-6 წელში ხანდახან გამოვარტყავს ხოლმე სეზონს, სადაც იგებს პრემიერ-ლიგას ისე რომ რეკორდულ სეზონს აკეთებს, ან გოლების გაშვებით, ან რაღაცა ეგეც, ან იგებს ჩემპიონთა ლიგას და მაგით არის ხოლმე ყოველთვის სტაბილური. და არა იმით, რომ მაგალითად პრემიერ-ლიგაში თუ გადის მეორეზე ან პირველზე ან მესამეზე. ხანდახან მე-12-ზე გასულა, მე-7-ზე და ერთ-ერთ გასვლაზე მოიგო ლიგა. აი ეს მაიგა რომ ცვია მაგ დროს. შემთხვევით მიკროფონს მოვარტყე შეიძლება ხმა იყოს რა ცუდი. როგორც დროგბამ ბურთს. ხო, თავი. გისმენთ. რას დაუპირისპირე? როდესაც იმას დაუპირისპირე რომ დღეს რომ მანჩესტერი ცუდ დღეშია. გავიწყდებათ 21 საუკუნის დასაწყისიდან ამ 2013-ის ჩათვლით და მერეც მანჩესტერი ძალიან სტაბილური 2013-მდე ხო იყო დამანგრეველი აბსოლუტურად ამ ინგლისური ფეხბურთის და მაქსიმუმ ჩელსი იყოს ლონდონში საუკეთესო გუნდი და ინგლისში შეუძლებელია რომ იყოს. დავიწყოთ მანჩესტერს. ხო, მინიმუმ ბოდიში. დავიწყოთ. თუნდაც დავიწყოთ ტიტულების რაოდენობით. ხო, ანუ მხოლოდ იმით არის წინ რომ მოიგო 1-11 ჩემპიონთა ლიგა. ჩვენ გვაქვს 7 პრემიერ ლიგა. ჯამში ტიტულები უფრო მეტი აქვს. 7 პრემიერ ლიგა. გვაქვს ევროპა ლიგა სამწუხაროდ სამ ფინალში ვიყავით და წავაგეთ 2-1 დაგვრჩა. მოიწევს 2 ევროპა ლიგას მოიგო ხო? ჩემპიონთა ლიგაზე კონფერენს ლიგას კი, მაგრამ მაგაზე კაი არ ვლაპარაკებ. ჩემპიონთა ლიგაზე 4 წელს 3 ფინალი ვითამაშეთ, კონფერენს ლიგა არის იმენა მოგონილი ჩემპიონობა არის ჩელსის, სადაც უბრალოდ გადაწყვიტეს რომ აი ჩელსი მოიგებს და მით უმეტეს ისეთი შემადგენლობით დადიოდნენ გასვლებზე განსაკუთრებით. აი აზაკეთში პალმერის ასაყვანი საერთო წუთის დროს. კაი, ხო ბოდიში. ეგეთ უმერევარე. მეორეც ამ საუკუნის ლივერპული ბევრად დომინანტური იყო, სიტი ბევრად დომინანტური იყო, ლივერპული რომელიც უბრალოდ გვარდიოლას დაეტაკა კლოპი, თორე 98 ქულით ვერ გახდა ჩემპიონი. კაი, პლუს 3 ლიგის ფინალი ითამაშეს. სიტიმ ტრებლი გააკეთა. ყავში ყველა გუნდი უფრო დომინანტი იყო
თავის პრაიმში ასე ვთქვათ, ვიდრე ჩელსი. აი ჩელსი როგორი გუნდი იყო, იცი? ყველაზე ცუდად და შესუსტებულ გუნდებს შორის ძალიან იჩენდა ხოლმე თავს. განსაკუთრებით უბრალოდ დაემთხვა მაგათ შორის თან ისეთი პერიოდები რა. კონტე განსაკუთრებით, აი კონტე იყო რომ ცოტა მოირყა ეს მით უმეტეს ლივერპული ჩამოიშალა იმის შემდეგ რაც ჯერ არც ფეხი დაუცდა. აი იმის შემდეგ კონკურენტი აღარ იყო. სიტიშიც გარდამავალი პერიოდი იყო სამ გვარდიოლამდე მივიდოდნენ. ანუ ჩელსი მისარგებლა რაღაც მომენტები და მხოლოდ იმის ხარჯზე აქვს ის მოგროვებული ჩემი აზრით. ლონდონში ცალსახად ყველაზე დიდი კლუბი, მაგრამ ინგლისში ახლოსაც არაა. საერთო წუთი. საერთო წუთის დროს მოდი დავიწყებ იმას, რომ ბოდვა არის ის, რომ ჩელსი მისარგებლა სხვისი სუსტი სეზონებით და ეგრე მოიგო რაღაცები. ჟოზე რო დაბრუნდა 15-ში, აი მარტო რაზეც ყოლდება გამახული ჯერს ფეხი დაუცდო. მაგ სეზონში ჩელსისთვის გოლის გატანა ჭირდა ძალიან და ვერ უტანდნენ გოლს. კონტე 17-ში რომ მოვიდა 5 მსვლელზე გადაიყვანა გუნდი და 5 მსვლელზე გადაიყვანა დანარჩენი 19 გუნდიც, იმიტომ რომ ვერ ეთამაშებოდნენ უბრალოდ სხვანაირად. მანჩესტერთან ამ სეზონში და 6-ში პრემიერ ლიგა მოიგო, მაშინ უბრალოდ გოლს ვერ უტანდა ჩელსის ვერ გაკეთებული. და თან ვერ ავთქვი გახსოვს რომ ლივერპულის და სიტის აპოლოგია მოგიწევს თქო, დომინანტური წლები რომ მოიყვანე ზუსტად. და თან ჩელსის მე გავამხილე ყურადღება რომ ეგეთი დომინანტური პერიოდები არ ქონია. ზედიზედ პრემიერ ლიგა სიტი ვერ მოიგებს ახლა, რამე რომ არ არის გუნდი. ესა გამონათებები რეალურად რა. ზუსტად მით უმეტეს მანჩესტერთან შედარებით 7 პრემიერ ლიგა ამ საუკუნეში პლუს აქ სრიფითი გაკეთებული. ამ საუკუნეში რა არც უნდა თქვა მე, იმიტომ რომ იგო 12 წელიწადში. და აქედან 12 წელია და ამ საუკუნეში. ანუ რატო უნდა დავივიწყოთ ის 12 წელიწადი სადაც 7 მოიგო, იმის გამო რომ ახლა მანჩესტერი სულ ფორმაში. იმიტომ რომ ჩელსიც არ წინავს ახლა 25 წელი ჯერჯერობით და არა 2000-იანების საუკუნეში მანჩესტერი აი პოსტ-კოვიდ 10-იანების შეიძლება იყოს რაღაცა სიტი 20-იანების ლივერპული და ჩელსი არის ძალიან გამოდის რომ ჩელსი იყო ჩელსის ერთადერთი მიღწევა არის რომ ჟოზე ძალიან დიდი იმპაქტი ქონდა, იმიტომ რომ მოვიდა ახალ ლიგაში და სულიად სხვა ფეხბურთი მოიტანა და ამან გააწულინა რაღაც პერიოდიც. რაღაც მე ფერგიუსონი დადგა. სხვა ფეხბურთი მოიტანა რას ნიშნავს? სხვანაირი არა. გუნდი ჩამოაყალიბა. გუნდის ლიერი იყო და საფეხბურთო ფილოსოფია და ტაქტიკა ინგლისისთვის უცხო იყო რა და მაგან ძალიან უშველა წყალებში რა ძალიან მაგარი ფეხბურთი იყო, 15 გოლი გაუშვეს და ანუ ძალიან დიდი ის ქონდა რა გავლენა. მაგრამ მაგასაც და ეგეთი ძლიერი გუნდი ამ საუკუნეში პრემიერ ლიგაში მანჩესტერ იუნაიტედი 8-ში და 9-ში ცალსახად უფრო უკეთესი გუნდი იყო. გოლი, ანუ მაგას იმით ნუ ითვლი რომ ცოტა გოლი გაუშვეს. ცოტა გოლი გაუშვეს არის. ეგრე ვანდერსას არ ქონდა ზედიზედ 11 გინესის რეკორდი აქვს რომ 2008 წლებში 11 თამაში არ ქონდა ზედიზედ გაშვებული გოლი. ანუ ეგრე თუ მიმსჯელეთ, ხო? მანჩესტერის გუნდის უფრო ვარსკვლავური, სანახაობრივი, დომინანტური და შედეგებიც უფრო დიდი იყო. ოქროს ბურთის გამარჯვებული ყო და თან კრისტიანო რონალდო. ჩელსიაც ყოლა ჟორჟია იყიდეს 2000-ში. 2000 წინა საუკუნეა თან. ხო, მაგრამ 2000-ში იყიდეს თორე მე თამაშობდა. ხო, მაგრამ ჟორჟია არავინ არ იყო მანჩესტერში ეგეთი. ოქროსბურთის ჩვენ ყავდა შემჩეკო, მაგრამ რა ვიცი, რა თქინდა 8 გოლი შეერთა. მანჩესტერში რაღაც ისეთ ოქროსბურთებს ითვლი რომ მე მგონი სვამ რაღაც დემაგოგიაში გადახვედი შევჩეკოს და ეს ოქროსბურთს არ გუნდს ვერ მოიწ. მაგრამ თავი და კარა დაიწყო. უმრობით რა თქმა უნდა. თავი და კარა დაიწყო. რომ სამ სხვა დეკადა იყო. სადაც ჩელსი მოიგო ლიგა, მაგრამ ბექას არგუმენტები მომეწონა რომ ხო მართლა ანუ დეკადებად რო დაიყოს ეს საუკუნე არც ერთში არ გამოდის ჩელსი ყველაზე ძლიერი. მაგის მე დავეხმარე ხო. შენს დაეხმარე და გაუმარტივე საქმე. თან ისეაც ბექას პოზიციის დაცვა უფრო მარტივი იყო, იმიტომ რომ ბექას ყავდა მანჩესტერიც, ლივერპულიც. მე მეკითხარი რომ შეკავდა მარტო ჩელსი და თან 100%-ით არის 100%. ლივერპულის და სიტის აპოლოგია მოგიწევდა თქო და მოუწია კიდეც და მოიგო კიდეც. ეგ იყო შენი არგუმენტი. ხორია ჩელსიმ ამ დებულებაში გასაგები იყო რომ ლივერპული და სიტი დაგებეკაფებინა. მე აუცილებლად შენ მხარეს აურჩევდი იმ შემთხვევაში რომ დებულება ყოფილიყო 21 საუკუნის ყველაზე სტაბილური ინგლისური გუნდი არის ჩელსი. ხო, მაგაში მართლა დაგიწევს. ცოტა პრაგმატულობას დამჭირდა. ცოტა პარადოქსულია, სტაბილური გუნდი რომ ჩელსის ეძახო, იმიტომ რომ მე-10-ზე პირველზე მეორეზე რა ძალიან უცნაურია, მაგრამ პროსტა ჩელსის ხო და ყველა ვიკიპედია პეიჯია ყველა სტაბილური ჩელსის გამონათებები აქვს ჩელსის რა. გაგიმარჯო სპიკა. გამონათებები მაგარი გამონათებები ძალიან მაგარი გამონათებები აქვს ხო. გაგიმარჯოთ. ისაც იუნაიტედს არ აქვს, ბოლო 12 წელი ჩელსს აქვს. ცუდ პერიოდშიც კი FA Cup-ს არ ჩავდა. ხო, ნუ FA Cup-ი არსენალმაც მოიგო, მაგრამ არავინ არ უთვლის არტეტას როცა ესეთი დისკუსიები. ერთი ორი დებულების მერე ეს საინტერესო დაიწყო დღევანდელი დაპირისპირება და ნამდვილი ინგლისური ჯახი. ნამდვილი ინგლისური ჯახია, იმედია ესეთი თანაბარი იქნება უიკენდზე სანახავი თამაშს.
ნეიტრალური მაყურებლებისთვის თორე ისე ვიცი, რაც გაქვს ჩაფიქრებული ორივეს. შეიძლება ერთი რამე გაქვს ორივეს ჩაფიქრებული, არ ვიცი. არ გამოვრიცოთ. თუ რუბენ ამორიმის მოშორება სურს მანჩესტერ იუნაიტედის. შეიძლება მარესკას გადასარჩენი გახდეს ამორიმი. ხო და, შემდეგ დებულება ამორიმის არ იქნება. შემდეგ დებულება იქნება ედენ აზარზე, ალბათ ყველას გახსოვთ ის სატრანსფერო ფანჯარა, სადაც აზარს ასარჩევი ჰქონდა იუნაიტედში დაცულიყო თუ ჩელსიში. დებულება ასეთია. ედენ აზარს მანჩესტერის სასარგებლოდ რომ მიიღო გადაწყვეტილება და იუნაიტედში გაეგზელებინა კარიერა, უფრო დიდი კარიერა ექნებოდა, უფრო დიდი ფეხბურთელი იქნებოდა, უკეთესი კარიერა ექნებოდა, ვიდრე იმ შემთხვევაში, რაც აირჩია და სადაც წავიდა. ძალიან კარგი კითხვა, უნდა დაფიქრდეთ. დაფიქრდით. ზადრო იქნებით აზარს ექნებოდა უკეთესი აზარს ექნებოდა უკეთესი კარიერა, უფრო დიდი ფეხბურთელი იქნებოდა, როცა სულიყო მანჩესტერში? ხო. 2013-ში ხდება ეს, ხო? ხო, 3, 2, 1. მესამე ჯერზეც გაიყო თქვენი აზრები, ისევ შენ გიწევს დაწყება. აი, მე მარტო ნიბიტომ მეთანხმები, რომ ჯერ კიდევ ფერგიუსონია რა. 2013-ში მანჩესტერი იყო, მინიმუმ პრემიერ ლიგას მოიგებდა. მაგი დავიწყოთ. აზარი 2013-ში. მე ვფიქრობ, რომ საშინელი გადაწყვეტილება იყო და მე თავს იწონებდნენ ბევრ მანჩესტერის გულ შემადგენლობასაც მოწონდა რომ შინჯი კაგავა ვარჩიეთ ედენ აზარს რომელიც თავარი ჰაილაიტი იყო ერთადერთი ნორვიჩს გაუკეთა ჰეტრიკი და პირველი აზიელი იყო მის პრემიერ ლიგაში გააკეთა ჰეტრიკი. მე ვფიქრობ რომ უფრო მეტი შანსი გვექნებოდა მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას თუ როგორ წავაგეთ რეალთან ჩემპიონთა ლიგის მერვე ფინალში. ოკეი. სადაც სასახა ჩვენზე უკეთესი გუნდი არ იყვნენ და დღემდე ვფიქრობ რომ მაინც 50-50 ეპიზოდში გააგდეს ნანი. მოდი ვიქნები ცოტა სუბიექტური მანჩესტერის მხარეს. რამაც შეიძლება, ანუ იმდენად ვარსკვლავური შემადგენლობა იყო და იმდენად შეუჩერებელი იყო ეგ გუნდი მით უმეტეს ვან პერსისთან ერთად. აი თითქოს დაწერილი იყო რომ ვან პერსიმ სიგიჟე სეზონი ჩაატარა, მთლიანად მანჩესტერი იყოს შესანიშნავი და ერთადერთი წერტილი რაც ყველაზე მეტად გვაკლდა მაგ დროს იყო მარცხენა შემტევი. ჩემი აზრით ედენ აზარი არის და პრემიერ ლიგაში ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი ფეხბურთელი არის ის ხვაობა რომ მოეცა გუნდისთვის რომ რეალს გავცდენილიყავით, იმიტომ რომ რეალი სუსტ არ იყო ძლიერი რეალი, მან 10 კაცი დავჭით და მოდრიჩის რაღაც ფანტასტიკის გოლის წყალობით გავარდით, მან რეალურად და ჩამოიშალა გუნდი. შეიძლება ფერგიუსონის არ წასულიყო, იმიტომ რომ დადისჭორები რომ ფერგიუსონი ითხოვდა რომ კეილი ეყიდათ და ფიქრობ რომ ბეილზე არანაკლებ ზეგავლენას მოახდენდა აზარი გვაჩვენა წლებმა თუ რა გაქანების ფეხბურთელი იყო. ჩემი აზრით ფერგიუსონთან ერთად ედენ აზარი უფრო წარმატებული ფეხბურთელი იყო ვიდრე ის რაც ჩელსიში აღმოსდა. მით უმეტეს იქნა გამომდინარე რომ ჩემპიონთა ლიგა მოგებულ ჩელსიში წავიდა და ვთქვათ, აი ამოისუნთქეს და ცოტა ხნით დაპაუზდნენ რა. საინტერესო იყო, ხო შეგვიძლია. საინტერესო იყო, იმიტომ რომ მე არ ველოდებოდი რომ იმაზე ელაპარაკებ და აზარი როგორ გახდიდა მანჩესტერს უკეთესი და არა პირიქით. იმიტომ რომ დებულება ეგ იყო, რასაც მე არ ვეთანხმები. ბექამ რას თქვა, აბსოლუტურად ვეთანხმები, მანჩესტერს გაცილებით კარგი უნდა დაქცევდა აზარი, რეალსაც გაცდებოდა და შეიძლება პრემიერ ლიგას წამოიღო რომელიმე, მაგრამ ნახე რა არის განსხვავება. ტივი მივიდოდა ფერგიუსონის მანჩესტერში მოიგებდა პრემიერ ლიგას. თან ავტომატურად უკეთესი ფეხბურთელი იყო ფერგიუსონს არ განვითვალისწინებთ. ხო, ზუსტად რა. და ფერგიუსონი მიდის რაღაც მომენტში. მე არ მჯერა რომ ფერგიუსონი მიდო წავიდა 26 წლის მერე მანჩესტერიდან რომ ვიღაცა არ მოუყვანეს ის ხო არ არის ხარ. არა, მართლა ეგრე არის საბოლოოდ წყაროებით. ორი წამი. და უცებ მოდის მოიესი და ედენ აზარი ხდება რატომღაც უკეთესი ფეხბურთელი ვიდრე იყო მაშინ როცა აზარმა ჩელსისთან ერთად, ჯორჟესთან ერთად, კონტესთან ერთად მოიგო პრემიერ ლიგები ისე რომ საუკეთესო ფეხბურთელი ხდებოდა სეზონის და შეიძლება ეხლა რადგან რეალში ესეთი პერიოდი ქონდა მაგიტო სადაც ლო ჟღერდეს, მაგრამ მაშინ ნეიმარს ერჩივნა ძალიან ბევრს აზარი და აყენებდნენ ხოლმე რაღაც მესი რონალდოს გვერდით ვიღაცეები და მე არ ვეთანხმებოდი ხოლმე მაგას. ხო, ხო. ამბობდა რომ მესი და რონალდოს მერე საუკეთესო ფეხბურთელი აზარი. კი. და ეგრე გამოიყურებოდა კიდეც რაღაც მომენტებში რა, ძალიან მაგარი ფეხბურთელი იყო. მე მაგაზე მეტი აზარისგან ვერ წარმომიდგენია რომ ამხარ იყო, იმიტომ რომ თვითონ არ იყო ეგ ადამიანი რომ რაღაც აი ლიმიტებს მიაწვეს და არ ვსა პირიქით. ქვედა ლიმიტი რაც ქონდა იმას აწვებოდა ხოლმე როგორც წესი და ეგრე იყო, ეგრე როგორც იყო და ჟოზე მოურინიო რასაც ქაჩავდა მაგისგან ეგ იყო და კონტერას ქაჩავდა მაგისგან ეგ იყო. მოიესი იმ გუნდში რომ მივიდა და
მანჩესტერის ბიჭები რო ლაპარაკობენ რომ ჩვენ გვეკითხებოდა როგორ უნდა გვეთამაშაო, აზარს რო ეკითხათ, ჩემი აზრით არ ითამაშებდა მანჩესტერის საერთოდ კარგ ფეხბურთს. და ამიტომ ვერ ხვდები აზარს რანაირად შეიძლება და უკეთესი კარიერა ქონოდა მანჩესტერში, როცა მანჩესტერს არ ქონია კაი კარიერა მაგის მერე საერთოდ. საერთოდ წუთი და ისაუბრეთ ხოლმე. ფერგიუსონის ხელში იქნება თვეები. ფერგიუსონის ანუ ჩვენ ხო არ ვიცით ჩვენ ხო დაშვებას ვაკეთებთ. შეიძლება დარჩენილი ყოლეს ფერგიუსონი და ჩემი აზრით მანჩესტერი არის ის გაქანების გუნდი. ანუ შენ დებულება არის ასეთი. ფერგიუსონი რომ დარჩენილიყო მანჩესტერში და აზარი სულიყო, აზარი როგორ იქნება მანჩესტერი უკეთესი გუნდი. დაშვებას ვაკეთებთ ახლა რეალურად. შესაბამისად, ფერგიუსონის ხელში მანჩესტერი თუ მოიგებდა მაგ ლიგას, რატომაც არა ედენ აზარი გაიწეოდა ოქროს გუნდს. სადაც შესანა ვერასდროს ვერ გაიწეოდა. მე ერთ დაშვებას ვაკეთებ, რომ აზარი გადადის მანჩესტერში, სადაც 2013 წელს მიდის გუნდში და ხდება ფერგიუსონი, მე ხდება მოიესი, მე ხდება ვანგაალი და აი საბოლოოდ 2016-ში მიდის ჩელსიში, შეძლოთ მე მაგ სცენარში. მე კიდე უშვებ რომ ფერგიუსონის ხელში შეიძლება მინი რონალდოს ვარიანტი გამხდარიყო, რომელიც გაიწეოდა ოქროს გუნდზე, სადაც მანჩესტერი და აზარი ადამიანი არის არისო რომ მინი რონალდო კი არა, აი გაიწევა, იმიტომ რომ საუკეთესო ინგლისური კლუბია. აზარი არისო არასდროს ეს ადამიანი რომ რონალდოს რამენაირი ვერსია გამხდარიყო საერთოდ. ეგრე რონალდოს ერთ-ერთი ვარჯიში არ იქნება შესრულებული არასდროს. ფეხბურთელი დადგებოდა არავის არ ეგონა, თავისი პრესიდან გამომდინარე, უბრალოდ იყო ნიჭიერი ფინტავშიკი ტიპი, რომელიც ფერგიუსონმა დააყენა ნამდვილ მონსტრად და ფინტავშიკი ბიჭო ბავშვობის ფოტო გინახავს, მაგის თვალები აქვს ცეცხლის იმენა და აზარი მოვიდა, მილეული მიყვარსო პირველი პრესკონფერენციაზე მაგას ამბობს. ეგ ფერგიუსონის გავლენა სხვანაირად მუშაობს, რაც გამოცადეთ პრემიერ ლიგამ 26 წლის განმავლობაში. არ ვიცი. ფერგიუსონის ხელში დარონ გიბსონი იყო ერთ-ერთი საუკეთესო საყრდენი. დარონ გიბსონს დუბლი გაყიდულობდი ხოლმე, იმიტომ რომ იაფი. დუბლია გაკეთებული იმის ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალში ჩალკესთან. ფლეჩერი. დარონ გიბსონის კარიერა შეიძლება ქონოდა აზარს. ფერგიუსონის ხელში მოგონილი ფეხბურთელები თამაშობდნენ სასწავლო ფეხბურთს და ედენ აზარი წარმომიდგენია რომ იფრენდა. მაგრამ ჩემი საბოლოო თქმელი ისაა რომ აზარი რომ მანჩესტერში წასულიყო, მანჩესტერი იქნებოდა ცოტათი უკეთესი გუნდი. და ჩელსიში რომ წამოვიდა, აზარის უკეთესი ფეხბურთელი იყო და ჩელსი მოიგო ყველაფერი აზარის გამო. თორე ვილიანს და ვიღაცების მან რა უნდა მოიგოთ აზარის გარეშე, იმიტომ რომ აზარმა იმდენი თამაში მოიგა მარტო. რამირესის გამო მოიგეს იქამდე და მაგით წამოვიდა აზარი ჩვენთან ზუსტად. ხო, ეგრე თქვა რომ მე რამირესის ევროპის ჩემპიონი. მაგის ტვიტი ეხლა ახლა ჩელსიში გადავიდა. პრინტერი რო ქონდა და გავიკრავდი ოთახში. რა მაგდას უკვე აღარ ქონდა არავის პრინტერი სახში რატომაც. ოკეი, ძალიან საინტერესო იყო მართლა. პრინციპში ძლიერად დაიწყო ბექამ და შენი ის ფრაზა რომ აზარი რო გადასულიყო ჩელსიში, მანჩესტერში, მანჩესტერისთვის რატო იქნებოდა ეს უკეთესი, იმას უფრო ამტკიცებდი ვიდრე აზარისთვის რატო იქნებოდა უკეთესი. ძალიან სწორი მიგნება იყო, იმიტომ რომ სადღაც მეც მომატყუა და მეც მომყიდა რა. ეგ არგუმენტი, მაგრამ ძალიან კაი მიგნება იყო და ჯერ მარტო მაგიტო მოგაგებინებდი. და მე კიდე ფერგიუსონი, ანუ იმდენჯერ ახსენე, უბრალოდ რამდენი წელი დარჩებოდა ფერგიუსონი? აი ეხლა 7 წელი იქნებოდა. მაქსიმუმ 1 წელი დარჩენია. არა, მე მაინც ხომ მოვიდა დევიდ ბოიეს. წარმოგიდგენთ, ეხლა ფერგიუსონი წარმოვიდგინე 82. ფერგიუსონი რო ჩემი აზრით. რამდენი წლის არის? ფერგიუსონი. რავი, ჩემი აზრით, მაინც ზის მაგ თამაშებზე და უმჯობესი იქნება. ჩვენ გამოიყურებთ ყველა ასაკის. არა. იგივენაირად. ჩვენ ხომ ნახეთ ეხლა ლიგის ფინალზე და აი ჯოხით და რაღაცეებით. ჯოხი დადიოდა. მე იმ კადრში ვხედავ ხოლმე. მეგონი კადრი არის ძველი. ძველი. მაგრამ მართლა ყველა თამაში არის. COVID-ზე არ იყო ყველა ეს 10 წელი, ვიდრე მაინც ყველა თამაში ზის და არ ამგონია ეხლა დიდი სხვაობა. არა, სადღაშეულია მაგის ნერვი. ამ მანჩესტერის ნერვები ფერგიუსონს არ. არა, 5 ისა, როცა წავიდო მაშინ ხო ქონდა. კი, მაგრამ მაგ არგუმენტიც კი ის არის, რომ ბეილი მომიყვანა და დავრჩებოდა. არა, შენ აზარს მომიყვანა რა იცი. ისა, გლეიზერება არ მიცეს ბეილის ფული 100 მილიონი, რომ ბეილი გამოიყვანა. და მაგაზე გაბრაზებული წავიდა დღემდე ეგეთი საკმაოდ სანდო წყაროები იწერებიან მაგას. 2-1 შენ სვა, მაგრამ ეხლა დავფიქრდი, აზარი რო გადასულიყო მანჩესტერში, თქვენი აზრით მართლა მოიგებდა ჩემპიონთა ლიგას 2013-ში? კი, იმიტომ რომ ჩელსი ვერ მოიგო, უკეთესი გუნდი ვიყავით და ვერ მოვიგეთ. იქო ბაიერნიც იყო, თქვენ რეალზე ვისაუბრეთ. ცნაურად ძლიერი ბაიერნი იყო მაგ დროს. ძალიან ძლიერი. და მე დაიწყო რეალმა მოგებები და ვერავინ გააჩერა. მაგრამ მონსტრი ბაიერნი. 15-ის ბარსა იყო. არა? ფერგიუსონი მაიწყო. მონსტր ბაიერნს როგორ უნდა ითამაშო ფინალში და 99-ში, მაგრამ ისეთი მონსტრი არ იყო 99-ში, როგორც მონსტრი იყო. 2013-ში? არა. მაშინაც ან მანჩესტერი რეალურად ეგ არის მონსტრი ბაიერნს ნახე 99-ში იუნაიტედს უკეთესი შემადგენლობა ყავდა ვიდრე 2013-ში და ბაიერნს 2013-ში უკეთესი შემადგენლობა ყავდა ვიდრე 99-ში. არა? არა, ვერ ვიტყვი მაგას. რატო? 13-ის ბაიერნი ძალიან
უცნაურად ძლიერი იყო. 99-ის მანჩესტერი არა ეგეთი ძლიერი ვიდრე 2000. სახელი არ მე შემადგენლობას ვჩახედო, მე მგონი შედარებაც არა. კემი როიკინი, ანუ ორი ხელფასი. როიკინი არ იყო მან. არა, ფინალში არ იყო, მაგრამ სეზონში ხო იყო. ან სეზონში იყო იუვენტუსთან პირადად. ხო, როიკინმა გაიყვანა. რასაც ბრუნო ფერნანდესი ვერაზოს ვერ გააკეთებს. შეიძლება კი. ხო და რა ვიცი, 2013 წლის მანჩესტერი ეგეთი არ ყოფილა. თან ხო იცი მან რა. ბიუტნერი და ვიღაცა. 13-ის მანჩესტერი? არა. რა ბიუტნერს ძალიან ბევრი მატჩი შეტარებული მაგას. ხო, მაგრამ ბიუტნერი და საერთოდ არაფერს უაშია. შინჯი კაგავა. კვატრის ევრა და აუ შინჯი კაგავაზე რები მახსოვს იცი პროსტა აზარი რომ აზარი ჩელსიში გადმოვიდა და კაგავა მანჩესტერში მაშინ ნუ ძალიან დაიწყო რა თქმა უნდა რომ კაგავა всё აი კიდე კაი აზარი არ გადმოვიდა თი დაიწყო სეზონი და კაგავამ რო ჰეტრიკი შეასრულა მაშინ მახსოვს ჩემ მანჩესტერის ფანის მაგაცი რომ აი არა თან და მე მართლა ეგრე არასასწრაფო მოყვებია თავი რომ აქ ჰეტრიკი დამშვიდებინა. ხო. ეგ ჰეტრიკი მიყვებოდა კაგავას 3 წელი მაგით დამშვიდების. შემდეგი დებულება 2-1 იგებს ვაკა, ეხათ მოიგებს კიდეც ძალიან არგუმენტს. ჩელსის თანამედროვე სატრანსფერო პოლიტიკა ფეხბურთს აზიანებს. და იწყებ შენ. დავიწყებ. ჩელსის თანამედროვე სატრანსფერო პოლიტიკა ფეხბურთს აზიანებს. რა არიცი? ფეხბურთს აზიანებს სატრანსფერო პოლიტიკა ზოგადად იმ დღიდან მოყოლებული, რაც ტრანსფერები არსებობს. და ყოველ პერიოდში უფრო მეტად აზიანებს ხოლმე რაღაცეებით, იმიტომ რომ რაღაც ხელებს პოულობენ ვიღაცეები, მე მოდის ინფლაცია, ძალიან უცნაურად ვიზრდება ფეხბურთელები და ასე შემდეგ. ჩელსის სატრანსფერო პოლიტიკა არის ჩელსის უბრალოდ შიდა პოლიტიკა, როცა მოყავთ ფეხბურთელები თუ არ ამართლებენ უშვებენ. იმიტომ რომ მართლა ის ძალიან ხელზე დაიხუია ჩელსის ფანდება, მაგრამ net spend რო ეძახიან, ხო იცი რა, აი სალდო რაღაც გაყიდული რო გამოაკლო. გაყიდული რო არა, უნდა გადავიდეთ, იმიტომ რომ ტრანსფერებზე საუბრობ. აუცილებლად ბუღალტერია არის თლიანად ხა ეს. იმიტომ რომ გაყიდული ფეხბურთელების თანხა რო გამოაკლო ნაყიდ ფეხბურთელებს, ეგეთი ბევრი აღარ გამოდის. ბევრი გამოდის, როგორც ხარჯავენ ხოლმე როგორც წესი გუნდები, მაგრამ ეგეთი ბევრი არ გამოდის. უბრალოდ ჩელსის საიდან დაიწყო, იცი, ძალიან გატრენდდა ზოგადად ჩელსის ეს ტრანსფერებზე და სატრანსფერო პოლიტიკაზე, აი ფეხბურთს კლავს და რაღაცა ეგ ნარატივი, რომ დაიწყო ტოდ ბოელის ერაში ძალიან დიდი კონტრაქტების დადება, იმიტომ რომ ვიღაცა ტოდ ბოელის ამერიკელმა იურისტმა იპოვა რაღაც ხრელი და ნახა რომ ვა თურმე 10 წლიან კონტრაქტს ვდავდებ, 10 წელზე ამორტიზება ხდება ამ თანხის და შემიძლია აი სადაც რო ეხა ვიყიდე 7 წელში რო გავყიდო, მაინც მოგებაში ვიყო. და ატომაც არა. და ეს ხრელი რო იპოვეს, გააკეთეს და ეს ფეხბურთს კი არ აზიანებს, ფეხბურთში ეგ ხდება სულ. ფეხბურთში ეგ მოხდა 90-იანებშიც და ფეხბურთში ეგ მოხდა 120 წლის წინ, როცა პირველად ტრანსფერი შედგა საერთოდ. და ფეხბურთს ზოგადად ფული აზიანებს, არასწორი ნათქვამია, იმიტომ რომ ეს გუნდები არიან კომპანიები და როგორც ეგენი მოედანზე ეჯბრებიან ერთმანეთს, ის ეჯბრებიან მოედნის გარეთ. და მოედნის გარეთ ჩელსი აღმოჩნდა რომ არის უცნაურად ძლიერი მაგაში და გინა ფინანსებში, გინა იურიდიულად, იმიტომ რომ არანაირი დარღვევა არ აქვს, ხრელებს პოულობს და აკეთებს. ის დარღვევები, რაც აბრამოვიჩს გაბაზრდა ეხა თუ რაღაც. ხო იცი, მე და ყველამ ვიცით, როგორც სიტიზე იყო, ეგრე იქნება ჩელსიზე, არავის არაფერი არ დააკლდება, მაქსიმუმ ევერტონს დააკლდება ეს ფულები. ყოველთვის ეგრე არის და არაფერი არ მოხდება მაგაზე, მით უმეტეს აბრამოვიჩის არის ეგ და რაღაცა ბაბუის ნაჭამი ტყემალი, ეგრეს არავის არ მოჭამს აქ. და ჩელსიზე მაგას იძახდნენ როგორც 5-ში, რომ აი ინგლისური ფეხბურთი დაღუპა, იმდენი ფული დახარჯეს, მერე მაგდენი ფული დახარჯა ყველა. და ჩელსი დაუჭდა ყველას. ეხა ჩელსი რასაც შეება, ამდენ წლიანი კონტრაქტები როდესაც და ამორტიზება ხდება, მაგას იძახს ყველა, იმიტომ რომ ჩელსი მიპოვა ეგ ხრელი უბრალოდ და ჩელსი დაუჭდება ისე ყველას. რატო არ შეება ის აგრძელეს და მაგით. ეგრე აგრძელეს, ანუ 8 წლიანი კონტრაქტები აგრძელა რა. ჰოლანდმა რამდენი ხნიანი გაფორმა სიტისთან? ბევრიანი. 12 წლიანი. აი გამარჯობა. უბრალოდ ჰოლანდის გარდა არავის ეგეთი კონტრაქტი არ აქვს. ოკეი. აი, ეხა ფეხაზი. პირველ რიგში მე იმით დავიწყებ, რომ ფარმ კლუბების არსებობა, საიდან შეიძლება ფული გადააკატაო, გადმოაკატაო, იმისა, რომ შენ იყენებ ამორტიზირებას, პლუს რაღაც, ანუ რატო უნდა იყიდოს სტრასბურგმა, რომელიც არის საერთოდ რაღაც შვენიერი ქალაქი. ხოლო შვენიერი ქალაქია და გუნდი არ არის ისეთი, რომ რაღაც 35 და 40 მილიონიანი ტიპები ჩელსისგან შეიძინოს, ეხა ენკისო არ გადავიდა?
სტრასბურგში. ანუ ჩელსი ყიდულობს ფეხბურთელებს. რამდენად გადავიდა ის? ძალიან დიდ თანხად გადავიდა როგორც მახსოვს, იმიტომ რომ ნახეთ ჩელსი ყიდულობს ფეხბურთელებს, რომელიც დეივიდ ვაშინგტონი გადავიდა დაუძაბლა. წვრთნელმა იცის რომ ჩელსის საკუთრებაშია და შესაბამისად აი უბრალოდ მარტო ანუ ჩელსი არის ჩელსის წვრთნელმა არის ის რომ სტრასბურგშია. მალანქსარი და ვიღაცაები საერთოდ არ იცოდა რომ არა მე გეუბნები რომ ჩელსის შემადგენლობაში არიან და ტიპი იღებდა 120,000 ფუნტს კვირაში მალანქსარი ვინმე რომელიც რამოდენიმე თამაში აქვს ჩვენ მარტო ნამდვილ პრემიერ ლიგას ვინც აღშიად უყურებს იმას თუ ახსენდება ერთ-ორ თამაში არის ან როგორ შეიძლება გუნდს ყავდეს 33 და 40 ფეხბურთელი პირველ განაცხადში და ჩელსი არის ჩვეულებრივი მაქინატორების გუნდი რომელიც ცდილობს რომ მოატყუოს ეს ყველა სატრანსფერო დასჯილი ხო იყო თან სამი სატრანსფერო ორი სატრანსფერო ფანჯით იყო დასჯილი ეს ყველაფერზე მეტყველებს მით უმეტეს ეს სტრასბურგიდან თავის დაღწევა სტრასბურგის ხარჯზე თავის დაღწევა გადაათამაშა ანდრეი სანტოსი წავიდა წამოვიდა ეს არენდები მილიონი ფეხბურთელი არენდაში აი ცდილობენ რომ ფული იშოვონ მხოლოდ იმის გამო რომ აი ვიღაცა ჩელსის ფეხბურთელია ეგ ბაზარზე უფრო მეტად ფასობს, ვიდრე რეალურად ეგ ტიპი ღირს. შესაბამისად, ეგ ყველაფერი არის ძალიან დიდი მაქინაცია. მე საერთოდ, ანუ მით უმეტეს ეს funding injection-ი რაც არა, ცდილობენ რომ ფული შემოიტანონ ცოტა სხვა გზებით. და ეს ეგ ოკეი არის რა, ხვრელი იპოვო რაღაცაში, მაგრამ ეგ შეიძლება გამოიყენო 1-2-ჯერ და რაღაცა დაიბალანსო, მაგრამ მე მაგას შეაძლე და ეგ გამოიყენო რაღაც უპირატესობა სხვა კლუბების მიმართ. ეგ ფეხბურთს მართლა აზიანებს რა, იმიტომ რომ შენ ცვლის საერთოდ ფეხბურთის პოლიტიკას, ტრანსფერების პოლიტიკას, უარესობისკენ ზუსტად ინფლაციას შენ სუდად აისახება, შემდეგ შეიძლება შენ იმ მომენტში კარგად აგესახა ეგ ამორტიზაციას, მაგრამ ვიღაც კლუბებს არ შეუძლიათ ეგ რა და შესაბამისად შენ არასამართლიან უპირატესობას იძენ იმის გამო რომ შენ უფრო მეტი ფული გაქვს და ჩელსის ანუ პრესტიჟის გამო ფეხბურთელის გაყიდვით უფრო მეტი ფულს შოულობს ვიდრე მაგალითად ეგ შეიძლება იპოვოს სანდერლენდს მაგრამ სანდერლენდის ფეხბურთელზე 10 მილიონით მეც არავინ არ გადაიქცევს საერთოდ შეიძლება გაარზოს შეიძლება ეკამათ ანუ ორივეს შეგიძლიათ აი ფარმ კლუბები უნდა ჩემი აზრით ფარმ კლუბები უნდა მოისწროს შენ ძალიან ილაპარაკე აი მალანქსარზე რომ ამბობდი რა და მალანქსარზე არის ისო ზათიკაცი რო ყავსო ეგ ცუდია ჩელსის პრობლემებზე ლაპარაკობ და ჩელსის შიდა პრობლემები არის რა ფეხბურთს როგორ აზიანებს ეგ ვერ ხვდები ეგ ფინანსური ფეხბურთს როგორ აზიანებს მე ვერ გავიგე ჩელსის ვარ უპირატესობა არა სპორტულ უპირატესობას ითვისებენ სხვა საშუალო გუნდებთან შედარებით რომელსაც არა საშუალო გუნდია ჩელსი არა მე გეუბნები ანუ მანჩესტერთან რა უპირატესობა აქვს ჩელსის საშუალო გუნდი არა მანჩესტერი რო იცოდი საშუალო გუნდი არის კრისტალ პალასი. და ჩელსი არის ის გუნდი, რომელიც საშუალო გუნდებთან არის უპირატესობაში და არა მანჩესტერი მაგალითად. მანჩესტერი უპირატესობაშია, იმიტომ რომ მანჩესტერს მანჩესტერის FFP-სთან ძალიან ახლოს დადის, სადღაც მაგის ხარჯზე აკეთებს, მაგრამ ჩელსის არის განაღდებული. არსენალი არის ის გუნდი, რომელიც სამართლიანად აკეთებს ამ ყველაფერს. ფარმ კლუბი არის უჩემი. ფარმ კლუბი სიტის არ ყავს? სიტის პრობლემაა, კაცო, სიტისთან ამოუხსნელი არის საერთოდ ეგ ჩარჯები როგორ გავა. ხო, ჩელსის არ ქონია ეგ ჩარჯები. ჩელსის დაეწევა ეხლა. მაგრამ ეგ არის, ეგ ჩემთვის შენ პროგნოზირებ ეხლა უბრალოდ ჩელსის დაეწია. ეგ აბრამოვიჩის სხვა რამეებია, ბიჭო, ტრანსფერებზე ვაფშე არა. მნიშვნელობა აქვს. ჩელსის ხო არის. აბრამოვიჩისა თუ ტოდბოელის. ტრანსფერებზე არ არის. ხო, მაგრამ ეგ არის აბრამოვიჩი რუსეთში რაღაცა ბანკის ბიზნესი ქონდა მაგისი. მაგ დარღვევების გამო ჩელსი დაისაჯა ორი სატრანსფერო ფანჯრით. კი, აბრამოვიჩის ტანკების გამო. და არა იმის გამო რომ ჩელსი ფეხბურთი გააფუჭა და ვინმე მაგაში ბრალი დასდო მე. აბრამოვიჩის და ბერფული დახარჯა, იმიტომ რომ ტრანსფერი. ბიჭო რა არის? აბრამოვიჩის ტანკები არც ას პრემიერ ლიგის რაღაცა ანგარიშგებაში. ეგ არის როგორ არ ჩანს ჩანდა და მაგის გამო აღარ არის აბრამოვიჩი ხო საერთოდ ჩელსი მეტად ტანკები არა აბრამოვიჩი ქონდა ლითონის ბიზნესი რუსეთში და მაგით მზადებოდა ტანკები და ეგენი შევიდნენ უკრაინაში და ეგ უცნაური ჯაჭვი მოვიდა სატრანსფერო ბაზარზე ჩელსი აზიანებს და აბრამოვიჩი გააგდეს ჩელსი აზიანებს თავის სატრანსფერო პოლიტიკით ფეხბურთს მოდი შევთანხმდეთ ფარმ კლუბებით ფეხბურთელების გადაყიდვის და მხოლოდ ფარმ კლუბი ჩელსიმდე ყავდა რამდენიმე გუნდს სხვა შორის ეგ გასაგებია მაგრამ ჩელსი და იმაზე რომელსაც ლაპარაკობ ანუ ტენდენციას ვხვდები ჩელსიმ არენდები დაიწყო და რა უპირატესობა აქვს ჩელსის? ჩელსიმ არენდები, ანუ ამდენი ფეხბურთელისგან ფული შოვნა უბრალოდ არასწორი გზით. შენ როგორ შეიძლება რომ 30 შენ ფიქრობ რომ ტოდბოელი ბევრი ფული არ უნდა იშოვოს? თორე გუნდი ჩელსი არ უნდა დააზიანოს სატრანსფერო ბაზარი. 40 ფეხბურთელის არენდაში გაშვება და მაქინდან ფულის აღება და შესაბამისად მაგით პროფიტის დაწერა იქიდან გამომდინარე რომ მე არ დამერხეს FFP-ს. და მაგით რა უპირატესობა? მაგით რა უპირატესობა? არ ყავს სიტყვაზე ვთქვა მანჩესტერი. ლივერპულმა რა სატრანსფერო ფანჯარას დადო ეხა? ეგეთი ფანჯარა
ჩელსის რო დაედო, იტყოდი რომ აი ლივერპული აგროვებს წლიდან წლამდე კლოპის მოსვლიდან, კაპიკებში ყიდულობენ ფეხბურთელებს, დადეს შედეგი და სპორტული შედეგებით გამომიმუშავეს ეგ თანხა და არა ინჯექშენი არავის არ გაუკეთებია. კლუბში ფული არ ჩაუდგა. ჩელსი ფეხბურთელების გაყიდვის და ანუ ხო, იმიტომ ინჯექშენით არ გაუკეთებია ლივერპულს. ანუ მაგდენი არ ქონდა. აი რა, ლივერპული გამომიყვანეს სანდერლენდი ხა მართლა. ლივერპულს ლივერპულს ძალიან დიდი სპორტული წარმატებით სპორტული წარმატება ჩელსისაც ქონდა, რაც იმიტომ რა არის, პრემიერ ლიგას მოიგებ თუ მე-4-ზე გავხვალ თუ მე-5-ზე გავხვალ. ეგ არის განსხვავება არ არის მაგაში. ეგ არის განსხვავება თავარი არის რამხელა ბრენდი ხარ სოფლიოში. მანჩესტერ შემოსავალი რიცი. ეგ არის თავარი განსხვავება ჩელსის შედარებით დავალი ზონის გუნდს და მანჩესტერს და ლივერპულს. სადღაც უნდა მორჩეს. იმიტომ რომ მანჩესტერმა ეხლა რეკორდული შემოსავალი დააფიქსირა დღეს. სადღაც უნდა მორჩეს მულტიკლუბები, მეც არ მიყვარს. არ გაგიმართლა. არ გაგიმართლა, რატო უნდა მიყვარდეს? რო ეგ ვიყიდოთ, ჩვენს რაზმურისთვის ვიყიდოთ, 3 წელი ვათამაშოთ, მე ჩვენ რაზმურიდან. მე მაინც ვერ გავიგებ, ფეხბურთს აზიანებს. აი ეს ფეხბურთს აზიანებს, რანაირი შესაძლებლობა გაქვს ვიდრე one ownership clubs. ეგ არის მაგალითად Manchester United-ს. ყველამ უნდა დაიწყოს მართლა ის. Manchester United-ს და Chelsea-ს ერთნაირი შესაძლებლობა არ აქვს ჩემი აზრით. ერთნაირად არ აწარმოებენ, სადღაც იმიტომ Manchester ბევრად დიდი გუნდია ვიდრე Chelsea ეგ სხვა სხვა არის. შენ დალიე და მე დიდი გუნდია, ნაირად არის პროსტა, უფრო მაგის გამო. Manchester უფრო დიდი გუნდია. მეგდებულება არ ყოფილი. ეგდებულები ძე არ ყოფილი. არა, მე გეუბნები რომ Chelsea არ ცდილობს რაღაცას, Manchester-თან ჯერ ძალიან დიდი გზა გაქვს თქო ასე რომ ჯერ უნდა დაიცავ. თქვენი გზა მორჩა სამწუხაროდ უკვე, მაგრამ შესაბამისად Chelsea-ს ესეთ მალე უნდა დაეწიოს, იმიტომ რომ ეგ გზა დამთავრდა 2013-ში. 20 პრემიერ ლიგა გვაქვს და 3 ჩემპიონთა ლიგა ძე წინ ვართ კიდე. ხო და წინ ხართ კიდე ჯერ, შენ თვითონ სწორად კი. ანუ ეხლა დავლებ. 2-2-ია, 2-2 ანგარიში, რაც ძალიან მახარებს, რომ decider-ში გადავდივართ და ალბათ უფრო საბრძოლიანიც ესე იქნებოდა, იმიტომ რომ ყველა დებულებაში იყო ბრძოლა, ცალმხრივი არც ერთი არ ყოფილა. ამ განაცემის ისტორიაში ყოფილა ბევრი დებულება ისეთი, რომ ერთი ტიპი მიხვედრილა შუა კამათის დროს, რომ მე ცდები მე არასწორი ვარ. აქ ეგეთი რაღაც არ ყოფილა. მე რა მინდა რომ ასეთივე თამაში აღმოჩნდეს weekends და არა ნუ. აი ეგ უკვე შეიძლება მართლა ასეთი აღმოჩნდეს, იმიტომ რომ სუპრემ თავდება ხოლმე როგორც წესი. ძალიან დამაინტრიგებელი და დაძაბული თამაში გამოდის და decider-ი გვაქვს ახლა, სადაც გადაწყდება თუ ვინ მოიგებს. Chelsea თუ Manchester United-ი ამ მინი დაპირისპირებას მანამ სანამ weekend-ზე ნახავთ მინდორზე უშუალოდ ფეხბურთელებს. Frank Lampard-ი უკეთესი ფეხბურთელი იყო, ვიდრე Paul Scholes. ყველა დებულებაზე გაიყო თქვენი აზრები, ასეთი გადაცემა ჯერ არ ყოფილა. ჯიჯი უნდა შემოვიდეს აქ ახლა, რომ ასეთი გადაცემა მე არ მახსენდება. ისტორიაში, რადგან ბოლო დებულება შენ დაიწყე. ახლა ბეკას უწევს და გითხარი ბეკა, რატომ? მე მაინტერესებს რატო Scholes უკეთეს ფეხბურთელი ვარ ჩვენი წითური პრინცი როგორც მას ეძახიან. ბოლომდე დაიცვა. თანასწმიანი. დავიცვა ბოლომდე. მე ვისა ვაკას რა არგუმენტიც აქვს. ვაკას აქვს არგუმენტი გოლების რაოდენობა, რაც აქვს Frank Lampard-ს პრემიერ ლიგაში. Paul Scholes-ი აი იყო გუნდის სული და გული ყოველთვის Manchester-ში 92 ანუ ეგრაშუაში 92 კლასო 92-დან დაწყებული გუნდის სული და გული იყო ჯერ ზედაპირულად დავიწყებ რა ძალიან კლაჩ ფეხბურთელი რომელიც აკონტროლებდა Ferguson-ისთვის ერთ-ერთი მთავარი და საკვანძო ფეხბურთელი იმ წარმატებაში რაც მას ჰქონდა აუცილებლად Paul Scholes-ი იყო ტიტულები აღვიღოთ 13 პრემიერ ლიგა აქვს მოგებული 2 ჩემპიონთა ლიგა აქვს მოგებული სადაც ყოველთვის ძირითადი შემადგენლობის წევრი იყო ყოველთვის მნიშვნელოვანი 13-ში იყო Scholes-ი იყო 13-ში იყო როდის იცი 2022-ში მეორე ნახევარში დააბრუნეს 22 ნომერია იყო ამასთანდა და მაღაზიაში რო თავის ტიყიდა ბუცები და უბრუნდა თამაში კარგად დაბრუნეს ხელშეფს და ძალიან კარგად დაბრუნდა უბრალოდ Paul Scholes-ის სახელი არ ყბირის Paul Scholes-ი იყო ძალიან ჩუმი, მუშა ფეხბურთელი, რომელსაც ეჭირა მთელი თამაში. სხვადასხვა ძალიან იყო კლაჩ ფეხბურთელიც და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტში, ძალიან მნიშვნელოვანი გოლები აქვს გატანილი. ერთ-ერთი ეგეთი თამაში არის 99-ში FA Cup-ი, რითაც მოიგეს, ტრებლზე წავიდნენ, იმიტომ რომ ნიუკასლთან როცა ითამაშეს, სხვადასხვა კეცბაიას ნიუკასლთან კეცბაია იყო მაგ ფინალში. ძალიან მნიშვნელოვანი დროს გაიტანა გოლი და ეგ იყო გადამწყვეტი მომენტი, პლუს 2008-ში ბარსელონასთან გოლი. ანუ ეგ უბრალოდ თუ ჩვენ იმით ავიღებთ რომ
სტატისტიკით ავიღებთ. სტატისტიკით ფრენკ ლამპარდი გოლების რაოდენობით ჯობია, მაგრამ უფრო უფრო თამაშზე გზეგავლენის მომხდენი, თამაშის დამლაგებელი. ანუ ფერგიუსონის მანჩესტერის თითქმის ყველა შეტევა ფერგიუსონზე იმაზე პოსკოუზე გადიოდა რა. პოსკოუს არ ჭირდებოდა ყოფილიყო გოლეადორი ფრენკ ლამპარდისგან განსხვავებით, იმიტომ პოსკოუზი წმინდად თავის მოვალეობას ასრულებდა, იმიტომ რომ მიქონდა შესაბამის ადრესატამდე ბურთი და იმას გაქონდა. ანუ ყავდა დვაით იორკი, ენდი კოული, რუნი, ვერბატოვი, ამ ვან ნისტელროი, ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი ყავდა, რომ ბურთი მიეტანა რა. უბრალოდ ჩელსის არ ყოლია ეგეთი ადამიანები, რომელსაც ეგეთი გოლეადორები იქნება. მანჩესტერის ნაირი გოლეადორები ჩელსის არ ყოლია. თუ დროგბას გარდა. შესაბამისად, თუ მარტო იმიტომ ავიღებთ, რომ ფრენკ ლამპარდი იმიტომ უნდა იყოს წინ, იმიტომ რომ პრემიერ ლიგაში უფრო მეტი გოლი გაიტანა, მე არ ვთვლი მაგას რა. ეგ იყო გული და სული, რომელიც ათამაშებდა თელს მანჩესტერს რა. ეგ იყო დრაივი, მომოძრავებელი ფეხბურთელი, რომელზეც იწყებოდა ყველა შეტევა, ყველა ჩასვლა, შესანიშნავი გოლები, ანუ მისი გოლები ყველა სანახაობრივია, რაც აგატანილი და ყველა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტში. პლუს დავესესხები იმ გენიალურ ფეხბურთელებს, რომელიც ამბობდნენ, რომ ინიესტა, ზიდანი, რავი, ყველა ამბობდა განსაკუთრებით გვარდიოლასთვის, რომ აი ოსკოუზის ნაირი ფეხბურთელი მინდა რომ მოყოლოს, რომ ხავიც შესაბამისად, როდესაც ეგეთი მაღალი დონის ფეხბურთელები, რომელსაც კარიერაში ყველაფერი აქვს, იმ მოგებული და განსაკუთრებით 2012-2011 წლის ფინალის მერე ინიესტა, რომელიც და მისი ინიციატივა იყო, როგორც შემდეგ ინტერვიუში ახსენა, რომ პოსკოუზის მაისური ყოველთვის მინდოდა მქონოდაო. ჩემი აზრით, ეგეთი ოქროს ბურთის გაქანების ფეხბურთელი რომ ამბობს მაგას, რომ მე მინდოდა ამ ტიპის და ბევრი ოქროს ბურთის ფლობელი რომ ამბობს, რომ მე ამ ტიპის მაისური მინდაო, იმიტომ რომ მისი თამაში იმდენად ახტოვანებული ვართ, რომ გვინდა მასთან თამაშიო. ეგ ძალიან დიდ ზემოქმედებს. მით უმეტეს, ანუ სანაკრებო კარიერაც რო ავიღოთ. ანუ არც ეს არ ქონია გამორჩეული. სანაკრებო კარიერას მე უფრო მეტად ფერგიუსონს ვაბრალებ, იმიტომ რომ იმდენად შეაზიზღა მოწინააღმდეგე გუნდის ფეხბურთელები, რომ სანაკრებო კარიერით ვერ გავსაზღვრავთ. საკლუბოდ თუ გავსაზღვრავთ, პოსკოუზი თავისი წარმატებით, თავისი როლით მანჩესტერში, როდესაც ფერგიუსონი გთხოვს, რომ დაბრუნდი და გუნდი დამალაგებინა და შესაბამისად მე იგი პრემიერ ლიგას, ანუ ძალიან დიდი გავლენა აქვს მაგანავანის. სადღეგრძელო დავლიოთ პოსკოუზის შეკეთება თქო მე მგონი, რაღაც ეგრე გამოდის. შეგიძლიათ, მე წყალი მაქვს და დავლა. იმდენჯერ მაქვს მოსმენილი უკვე. აი ყველა სიტყვა ეხლა რაც შენ თქვი. რო აი რა ვიცი, დალეულიც კი მაქვს და. ეხლა პლუს 1. ეხლა შენ რა სიტყვი უნდა გითხრა. რა ვიცი, ფრენკ ლამპარდს. აუ, ბოდიში ეს დავამატეთ. საერთოდ ის დროს დაიმახსოვრე. გუგზელია? კი, არა, მინდა რომ უკვინო. ანუ თავისი გუნდი არასდროს არ დაუტოვებია სიტის გამო, კაროჩე. ეგ ძალიან დიდი მინუსი არის ფრენკ ლამპარდის. ფრენკ ლამპარდის სპეკულაციამდე იყო შესაბამისად, შეგიძლია ხო, არა, ეს მარტო იმას უსამხსრს, რომ ინფორმაციის ნაკლებობა არის. რატომ ხალხსაც აქვს ინფორმაციის ნაკლებობა? რით უპასუხებ? და რა, მაგას უპასუხებ ოღონდ ბოლოში, აი მე დავამატებ, შენ რომ მორჩევა მე დავამატებ. ოკეი. ხო, ფრენკ ლამპარდზე იმას ამბობდი, რომ აი ეხლა მაგალითად რო თქვა რა, რომ მე ვიცი ვაკას რა არგუმენტიც ექნებაო, რომ გოლებიაო. ეგ არგუმენტი რო არსებობს ლამპარდზე, ეგ იმდენად გასვეთილი თემა არის, რომ უკვე ლამპარდის საწინააღმდეგო მოქმედებს ხოლმე, იმიტომ რომ წინასწარ იცი ხოლმე რა სიტყვის ადამიანი, რომელიც ლამპარდს დაიცავს რა. მე მაგას საერთოდ არ გავუსამხას, მიუხედავად იმისა, რომ ტოპ 10-ში ერთ-ერთი ნახევარმცველია, ტოპ 20-ში ერთ-ერთი ნახევარმცველია გოლსკორერებში, რომელიც ათეულში არის და ანრიზე მეტი გოლი აქვს რატომღაც გატანილი პრემიერ ლიგაში და ოღონდ ეს იმიტომ კი არ ხდებოდა, როგორც შემოსამხას, რომ თავის მოვალეობას არ ასრულებდა ლამპარდი და ის უბრალოდ ამლაგებელი იყო უკან გუნდის და ლამპარდი ფორვარდად იდგა ხოლმე. რო გადახედო რა არიცი, ფორმაციების ფოტოები რო დევს ხოლმე, ხო იცი მატჩების რა. სპეციალურად მე გადავქექე ძალიან ბევრი მატჩის, როცა ლამპარდის გოლები აქვს გატანილი, ლამპარდი სადიწყებს ხოლმე თამაშს, როცა იწყება მატჩი. და ძირითადად სადგა ხოლმე იცი, ჯონობი მიკელის გვერდით. და წინ ედგა ხანვინ, მატა ვიღაცები, მალაკიც კი ედგა წინ. და იდგა ხოლმე მიკელის გვერდით, აი წარმოვიდგინე როგორც ასოში დარება შეიძლება, მაგრამ კაისედო ენცო როდგან ენცო რო იყოს ეგ ადამიანი, ვინც 180 გოლს გაიტანს რაღაც მომენტში. ეგ ადამიანი იყო რა. კლაჩს გაუსვი შენ ხაზი სკოულს დამემართებაში ლამპარდის წინააღმდეგ. როცა
კლატჩი თუ მაგარ შორის რომელიმე იყო ლამპარდი, იმიტომ რომ ჩელსი თუ რამე აქვს მოგებული ლამპარდთან ერთად, ლამპარდის გამო აქვს მოგებული ეს ყველაფერი. სად? აი ეს რამე იკამაცვია ნახე? ამ თამაში ფერნანდო ტორესის გამო კუთხური რო გამოიმუშავა. ამ თამაში ლამპარდი და მიკელი იყვნენ, აი ორი Man of the Match იყო ამ თამაში. ბარსელონასთან თამაში თან ბარსელონას თამაში რამირეს მან პასი ვინაძლევს, თან რა პასს აძლევს, მე მგონი აშკარა. თან რა არის, იცი? ჯონ ტერი როცა კაპიტანი არის და ჯონ ტერის წითლბარას იღებს, ლამპარდი ხდება კაპიტანი და კაპიტნის რანგში იგებს მაგ თამაშებს, ისე რომ, რავი, თვითონაც არის საუკეთესო მოედანზე. და ეგ არის უკვე 23 წლის ლამპარდი, რომელიც იდგა უეჭველი 6 ნომერზე. მან უკვე აღარ ქონდა ის, რომ წინ წასული იყო box to box-ი აღარ იყო მაგ დროს უკვე. და სანაკრებო კარიერა არც ეს შეიძლება არ აქვს კარგი, მაგრამ სკოულზი მენაკრების ფორმითაც არ მახსენდება საერთოდ. მაგდენად არ აქვს სკოულზი სანაკრებო კარიერა. და თან, ერთი გამახსენდა რა იცი წეგან რა თქვი? ცნობილი ადამიანების სიტყვებს დავესესხებიო და ჩავის და გვარდიოლა ლაპარაკობინა. ცნობილი ადამიანების სიტყვებს დავესესხო. თვითონ სკოულზმა რა თქვა, იცი? ეხა ერთი ორი კვირის წინ კაისედოზე ხალხი იძახისო რომ მე აი რაღაცა 38 თამაში ითამაშაო და აი რა მაგარიაო და რაღაცა. მე საერთოდ ვერ ხედავ კაისედოზე რა როლი აქვს ჩელსიში, არანაირი კონტრიბუცია არ აქვს გუნდშიო და ვერ ხედავ ეგეთ ჰაიპი საიდან მოდის ამ ტიპზე. მაგის აზრი თავის. სუდი ფეხბურთელია. მაგის აზრი მაგის ფეხბურთს ხوار განსაზღვრავს. სკოულზი ზუსტად. არა. და ჩავის აზრი თუ არ განსაზღვრავს, სკოულს აზრი თუ არ განსაზღვრავს. არა. მაშინ საერთოდ ფეხბურთზე მიდია ცნობილი ფეხბურთელი რა სიტყვის. მით უმეტეს რომ ვიღაც ცნობილი ფეხბურთელები არიან, რომლებიც რეპს ლაპარაკობენ, იცი? აბსოლუტურ სიგიჟებს. მათ შორის სკოულზი. ანუ სკოულზმა ეხა რა თქვა კაისედოზე, სკოულზი უკეთესი იყო თუ ლამპარდი არა შუაშია. ბიჭო, მაგასთან შუაში რატო არის? ეს შენი არგუმენტი იყო რომ ჩავი და ზიდანი ლაპარაკობენ, რომ სკოულზი მაგარიაო და ფეხბურთზე მიდია მაგათი აზრი, როცა სკოულზი რომელიც ძალიან მაგარი იყო მოედანზე ლაპარაკობს რომ კაისედო არის ცუდი ფეხბურთელი. აი ფეხბურთზე მიდია მაშინ. ეგ სკოულზის საფეხბურთო სკილებთან. ჩემი და შენი აზრი სკოულზის საფეხბურთო სკილებთან ეგ რა შუაშია. არაფერში. ანუ ეგ ბიჭო, შენი არგუმენტი იყო. არაფერში არ გაითვალისწინება. ზუსტად, შენი არგუმენტი არ გაითვალისწინება არაფერში, იმიტომ რომ ჩავი და ინიესტას აზრები შენ მოიყვანე არგუმენტი. მე გავაბათილე, ჩემი არგუმენტი არ ყოფილა. ზინედინ ზიდანი თუ ოცნებობს რომ დახავი რომ მინდა უმეს სკოულსთან თამაშიო, ეგ ძალიან დიდი რაღაცა და სკოულს თუ ამბობს რომ მე ვერ ხედავ ვიღაც ეგ არის სხვა რამე? სხვა რამე არის, რა თქმა უნდა. სხვა რამე არის. და კარს თუ ფიქრობს, ეგ არის, ესე იგი, მომეცი 10-2 და 1 ზიდანი მოვიგებს, სხვა რამე არის. ეგ კაისედოს სკოულზე არ უთქვია. სკოულზმა თქვა კაისედოზე. ანუ სკოულზის სხვას როგორ აფასებს სხვა რაღაცა და სხვა კროსბურთის ფლობელები სკოულს როგორ აფასებენ, ეგ ძალიან სხვა რაღაცაა. იქნებ ისინი აფასებენ. ითუმეტეს ანუ რა მნიშვნელობა აქვს? ვინ აფასებს? როცა ერთი სულად აფასებს და ძალიან მაგარი ფეხბურთელი იყო შენი აზრით და მეორე სულად აფასებს. ითუმეტეს რა არის ისა რომ შენ ლამპარდზე არაფერი არგუმენტი არ გითხოვს რომ მithumetes ეგ შენ რას ფიქრობ კარგიაო ლამპარდზე შენ არგუმენტი მოიყვანე რომ ჯუგერდი ჯონობი მიკელი ედგაო რომელიც იყო ჩამშლელი ნახევარმცველი და ეს ტიპი თვითონ იყო ჩამშლელი ნახევარმცველი რომელიც ყველა შეტევას აგებდა რა ანუ შენ ლამპარდი არ აგებდა ყველა შეტევას ეგ იყო შემბიჭო რა არის ლამპარდთან ერთად ლამპარდმა ითამაშა შელსიში ამდენი წელი ხო 10 მეტი წელი 15 ანუ ლამპარდი შელსიში ვინც მოდიოდა გოლის გამტანი ლამპარდის დუეტი შეიძლება ყოფილიყო უეჭველი და რატო იცი? რომ ლამპარდი იყო ეგ ადამიანი, რომელიც მაგას გაუკეთებდა პასსაც და ის იმას უნდა გააკეთებინა პასს. ლამპარდი იყო შემტევი, ბიჭო? ხო, რა თქმა უნდა. ბიჭო, ხო და ანუ შენ თუ მეუბნები ლამპარდი შემტევი, просто იმიტომ აგერა ტეკილის დალევა არ გინდა. ჯონობი მიკელთან ლამპარდი შემტევია თუ არა? ჯონობი მიკელთან რა შუაშია ლამპარდის? შენ ეგ მომიყვანე არგუმენტი, რომ ჯონობი მიკელი ედგა გოლი. შეჩემა. ჯონობი მიკელს კარიერაში გადაიღე 2 გოლი სულ. მე რა ნიშნავს? იმიტომ რომ შემტევობას არ ეხსიანი იყო და ლამპარდს უწყობდა კეზს რო წინ წასულიყო და გოლი გაეტანა. ეს კიდე ამაზე იყო აღშენებული მთელი მანჩესტერი. და 106 გოლი გაეტანა სკოულზმა ისე რომ 6 ნომერი იყო, მაგას მეუბნები? კი. 6 ნომერად გაეტანა 106. აი გადმოვარდნილ ბურთზე უტყავდა 106-ს, ხო? როიკინი ყავდა. საჯარიმოში რამდენჯერ არის შევარდნილი, ბიჭო, აი კარგი, საერთოდ ლამპარდს იმდენი გოლია გატანილი, რომ არ დავიწყდება რომ სკოულზას ძალიან ბევრი გოლია გატანილი, ზუსტად იმიტომ რომ სკოულზის შემტევი იყო ძალიან ბევრი თამაში. უბრალოდ უკეთეს დარტყმა ქონდა ვიდრე ფენიკოლებარს. აუ, აი ჩემი აზრით მან დინასტება ჩვენი აზრი რომ არა, სასახად უკეთეს ფეხბურთელია. თავისი განგზობითობით, კარიერით, ტიტულებით, ყველაფრის ის პრემიერ ლიგები რომელიც შეუძლებელი იყო ფერგიუსონის მანჩესტერში ყოფ ცუდი ცუდი რანაირად იყო ბიჭო ისე გამოყავს რომ ვერც ლამპარდია რომელიმე ლამპარდი და ვერც ჯერარდი ფერგიუსონის მანჩესტერში სკოულს ვერ ამოაგდებდა არა იმიტომ რომ ფერგიუსონის ერთ-ერთი საყვარელი ფეხბურთელი იყო უბრალოდ უკეთესი ფეხბურთელი ლამპარდი რო ყოლოდათ გასილებით კაი გუნდი იქნებოდა აი ეს თუ ახალი დებული რა გამოიტანე
მეტი რაღა უნდა. მეტი რა უნდა გექნათ? ყოველ წელს პრემიერ ლიგა მოგვიგო და გადაგვეიქცია რაღაცა. ო, აი 5-6-ში და 10-ში რო ლამპარდა მოვიგოთ, იქ მოვიგოთ თქვენ. მე რატო წააგეთ ზედიზეც 3 მაშინ. თქვენთან? ო. ნუ ჟოზე წავიდა. ანუ ჟოჟეს დავამთავრეთ ფერგიუსონით. და დავამთავრეთ გადაცემაც, ხო? მეც რაც გავაკეთებდი, ხე ჩემი ნება რო იყოს, გულშემატკივრება გადაეწყვიტონ, ვინ მოიგო ეს თამაში თქო და ესე დავიბანდი ხელებს და არ შევაზიზღებდი თავს არც მანჩესტერის ფანებს და არც ჩელსის გულშემატკივრებს. შემიძლია ამის გაკეთება. არგუმენტები რაც მოვისმინე, იქიდან გამომდინარე, სურს რაღაც თქვა. და ერთი საკვანძო ეპიზოდი იყო თქვენ კამათში, სადაც შენ უმტკიცებდი, რომ იმ შემთხვევაში თუ გადასარო ფეხბურთელს, პოლ სკოულს შეუძლია თქვა სისულელის თქვა შეუძლია ზინედი ზიდასაც და მანდრის ინიესტასაც, ხო? აი მაგ კონკრეტულ ასპექტში ცოტა შემხარის გადმოვედი. რაც შეეხება უშუალოდ საფეხბურთო უნარებს, ფეხბურთელებს რო ადარებდით, მან ნუ ეხლა პოლ სკოულსი და ფრენკ ლამპარდი ორივე გადასარო ფეხბურთელია, იმასაც აქვს კლატ გოლები, ამასაც აქვს გოლების რაოდენობა. ლამპარდის მეტია, სანაკრებო კარიერა უკეთესი ხოდა მაინც ფრენკ ლამპარდსა და ეხას დავალევინებ ეხლა და ხელებს დავიმან მე არ ვამბობ რომ პოლ სკოულსი უკეთესი ფეხბურთელია ფრენკ ლამპარდი, მაგ დინარეში მე საერთოდ არ ვაპირებ შემოსვლას. უბრალოდ ამ გადაწყვეტილებას მივიღე, იმიტომ რომ რაღაც გადაწყვეტილება უნდა მივიღო და რატომღაც უფრო მომეწონა ლაკას არგუმენტი. უფრო ემოციური იყო ბექა, მაგრამ აი რაღაც აი მაგით მოუგე ჩემი აზრით რა, აი მან ანუ ზიდანი და ვიღაცები სისულელეს ამბობენ, ხო? როგორც კაისედოთი ხა მოვიგე, შაბათს მოვიგე კაისედოთი ასე. იმედი, აი მაგის იმედი მაქვს. მან ინტერვიუების გაშვებას უდიდესი hate watch-ი კეთდება მათი მანჩესტერის ფანების. ხო, პოლ სკოულსი და ფრენკ ლამპარდზე აი ესე ვიყავი რა. ესე ვიყავი ნამდვილად და ამიტომაც გესმით ეს ფეხბურთია. კლავიატურაზე რაც გქონდა დაწერილი ჩემზე შეგიძლიათ წაშალოთ და არ სხვა რამე აკეთეთ. და დაწეროთ ის, რატომ უნდა იყოთ ამ გადაცემაში, რატომ უნდა იდებატოთ, ვისთან გსურდებათი და დაგვილაიქოთ ასევე. გამოიწეროთ ჩვენი სტრიმი და ეს სეტი დააფასოთ, ხო? იმიტომ რომ სეტი ძალიან დიდ გართობას გთავაზობთ. მე ესე მსმენია, იმიტომ რომ აუქციონი დაიდება, დრაფტი დაიდება და მე მგონი ყველა ძალიან მოგწონთ ეგ კონტენტი. დიდი მადლობა Fabor 24-ს, დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც აქ იყო და მოისმინა ეს დებატები. დღევანდელი გამარჯვებული არის ვაკა სამსონიძე, ხოლო უშუალოდ ჩელსისა და მანჩესტერ იუნაიტედს შორის რა მოხდება, ამას ნახავთ. რა თქმა უნდა, სეტატა სპორტს.